მედიაგაერთიანების წევრებმა პროკურატურასთან სიმბოლური აქცია გამართეს და ტელეკომპანია მაესტროს რამდენიმე ათასი სატელიტური ანტენის დაყუადაღება გააპროტესტეს. თემას პირდაპირ ეთერში ჩვენ კორესპონდენტი კვანცა პაპავაძე განაგზავნებს. კვანცა, გისმენთ. ან სახელწოდების აქცია გამართა მედიაგაერთიანებამ დღეს საქართველოს პროკურატურის წინ. მედიაგაერთიანების წევრები მაესტროს კუთვნილი რამდენიმე ათასი ანტენის დაყუადაღება საპროტესტებენ. დღესვე მედიაგაერთიანების წარმომადგენლებმა პროკურატურის წინ მოიტანეს კარები და ამ სახით სიმბოლურად საქართველოს პროკურატურა დააყადაღეს. ეს ორი დაწესებულება არის ღირს იმისა, რომ ქართულმა მედიამ დააყადაოს, იმიტომ რომ ჩვენი აზრით ისინი არღვევენ კანონს, წინააღმდეგ მოქმედებენ მედიის სიტყვის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების. დღევანდელი აქცია არის სიმბოლური, ეს კარები სიმბოლური, თქვათ, ამ კარების იქით შაკეტილია ჩვენი სატელიტური ანტენები და არ გვაძლევენ გამოყენების უფლებას. დღევანდელ აქციას არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. იურისტების თქმით, პროკურატურის გადაწყვეტილება უკანონოა და ამით ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების თავისუფლება შეიზღუდა. ჩვენ ვერთდებით მიმდინარე აქციას, მიგვაჩნია, რომ ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით სასამართლოს პოზიცია არის უკანონო და ის დავშოთ არგუმენტები, რომელიც გამოქვეყნებულია და მითითებულია არა სასამართლოს განჩინებებში, არამედ პროკურატურის ოფიციალურ განცხადებებში, არასახავს იმ კავშირებს უბრალოდ, რომელიც დაადგენდა დანაშაულს და არ ქმნის იმის ვარაუდს, რომ მედია ორგანიზაციებმა, ეს ეხება როგორც სტუდია მაესტროს, ასევე გლობალს, ჩაიდინეს დანაშაული ან აპირებდნენ დანაშაულის ჩადენას. ამიტომ მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ ამაზე გაკეთდეს კიდევ ერთხელ ხაზგასმა და ყურადღების ქვეშ მოექცეს ეს საკითხი. მედიაგაერთიანების წევრები საქართველოს პროკურატურას მაესტროს კუთვნილ სატელიტურ ანტენებზე ყადაღის მოხსნას თხოვენ, წინააღმდეგ შემთხვევაში კი აქციებს კვლავ განაგრძობენ. გმადლობა, კვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.